დღეს ვისაუბროთ ორსულობაზე. ორსულობის ყოველ თვეს შეესაბამება კონკრეტული პლანეტარული მმართველი. ორსულობის პირველი თვე არის პლანეტა სატურნის გავლენის ქვეშ, რაც ნიშნავს იმას, რომ ადამიანმა უნდა მიიღოს პასუხისმგებლობა. ორივე მშობელს უნდა ჰქონდეს და დედას განსაკუთრებით გააზრებული პასუხისმგებლობა ორსულობაზე, პასუხისმგებლობა მომავალ ბავშვზე, მის დაბადებაზე. რაც შეეხება ორსულობის მეორე თვეს, ეს არის იუპიტერის გავლენის ქვეშ, ორსულობის მეორე თვე და ესე დროს ხდება რიტმების ჰარმონიზაცია. შესაბამისად, ესე დროს იუპიტერის გავლენით ორსულს უნდება ხოლმე მჟავე. ორსულობის მესამე თვე არის მარსის გავლენის ქვეშ და შესაბამისად არ შეიძლება ფიზიკური დატვირთვა, არ შეიძლება ინტიმური კავშირი. ორსულს ამ დროს უნდება მჟავე ცხარე საკვები, ცხელი საკვები, ანუ მარსის გავლენის ქვეშ. ეს არის პირველი კრიტიკული თვე და არის ხოლმე ესე ხალხშიც, რომ პირველი სამი თვე მალავენ ორსულობას და სამი თვის შემდეგ, როდესაც დასრულდება სამი თვე, უკვე შემდეგ ამბობენ, რომ ადამიანი არის ორსულად, იქიდან გამომდინარე, რომ დასრულდა, ესე ვთქვათ, მესამე თვე, ერთ-ერთი ყველაზე კრიტიკული თვე. მეოთხე თვე არის მზის გავლენის ქვეშ, შესაბამისად აქ მნიშვნელოვანია ხასიათი და ნების ყოფა. მშობლები ესე დროს უნდა იყვნენ ძალიან კარგ ხასიათზე, ორსულობის მეოთხე თვეს უნდა იყვნენ ბედნიერი, უნდა ასხევდნენ პოზიტივს. ორსულობის მეხუთე თვე არის ვენერას გავლენის ქვეშ, ეს ნიშნავს იმას, რომ მაქსიმალურად უნდა იყოს ჰარმონია. წყვილს შორის მაქსიმალური ჰარმონია, სულიერი. დედა უნდა იყოს მაქსიმალურად მშვიდი, დამშვიდებული და ესთეტიურად ლამაზი. ორსულობის მეექვსე თვეს უკვე მართავს მერკური. ეს დროს უკეთესი იქნება თუ დედა დაიწყებს კითხვას, ისწავლის რამეს, ეს მერკურის ენერგიის მიწოდება ბავშვისთვის ამ პერიოდში იქნება ძალიან სასარგებლო. მეშვიდე თვე არის მთვარის თვე. შესაბამისად, ბავშვი ამ დროს უკვე ფორმირებულია, სრულებით შეუძლია დამოუკიდებლად არსებობა, მაგრამ ფიზიკურად არ არის ჯერ, ესე ვთქვათ, ძლიერი. ამიტომაც 7 თვიანი ბავშვები იბადებიან, მაგრამ არიან ძალიან პატარები, არიან ძალიან ფიზიკურად სუსტები. მერვე თვე არის სატურნის თვე, შესაბამისად ესე დროს ბავშვი სწავლობს შეზღუდვებს, ჩარჩოებს. ეს რომ არის მუცელში და იმის იქეთ გასვლა არ შეუძლია, ხვდება რომ არის კონკრეტულ რაღაც ისეთ სივრცეში, დახურულ სივრცეში, აქვს თავისი კონკრეტული საზღვრები, რომლის იქეთ გასვლა არ შეუძლია. ეს არის მთლიანად სატურნის გავლენა და ეს გავლენა ბავშვისთვის არის იგივენაირად საჭირო. მეცხრე თვე არის იუპიტერის მფარველობის ქვეშ, შესაბამისად აქ აუცილებელია სიხარული, ბედნიერება, გულუხობა, რაც ყველაზე მთავარი არის და ამ პერიოდში მშობლებისთვის რეკომენდირებულია მაქსიმალურად კარგ ხასიათზე ყოფნა და მაქსიმალური ქველმოქმედება. გაცემა, სიკეთის გაცემა, რაიმე კონკრეტული მატერიალური გაცემა თუნდაც ბავშვის სახელით და მე-10 თვე არის უკვე მარსის გავლენის ქვეშ და შესაბამისად უკვე მე-9 თვის დასასრულს, როდესაც იწყება მე-10 თვე, იბადება ბავშვი მარსის გავლენის ქვეშ.